Созар Субарис განცხადებას, რომ ალიანსის ლიდერი ირაკლი ალასანია მიუნხენში ლავროს შეხვდა და რუსეთიდან დაფინანსებას ელოდებოდა, პოლიტიკურ წრეებში მეძავეობა უწოდეს. Субарис სკანდალურმა განცხადებამ ალიანსში შემავალი ყველა პარტია რუსეთიდან ფულის მოლოდინში ამხილა, თუმცა მას არ დაუკონკრეტებია, თუ ვინ ელოდა ფულს მოსკოვიდან. Როდესაც შეხვედრა მოხდა მიუნხენში ალიანსის თავმჯდომარის და ბატონ ლავროვის შეხვედრა არ ყოფილა შემთხვევითი დერეფანში ეს შეხვედრა იყო დაგეგმილი მანამდე ამას ქონდა თავისი ცნობიერებები და არ გვინდა ახლა ლავროვთან შეხვედრა დამალა ალასანიამ და მე ეს ახალი სამო შეხვედრას რაც უძღოდა წინ ის შეხვედრები არ არის საზოგადოების ცნობილი და ახლა უილაპარაკეთ შეხვედრას რაღაცა უილაპარაკეთ დავით კაკუბარდია დღეს დამირეკა და ისევ არ მე აქ ეს არ ჩამოვარდნილვარ მას უძღოდა წინ სხვა შეხვედრები და ეს არ იყო დერეფანის შემთხვევით შეხვედრა და იყო რაღაც მოლაპარაკებები და ახლა არ არის საჭირო შეხვედრას წინ უძღოდა არ არის საჭირო ყველაფრის გაშიფრო და რაიმედები არსებობდა ამაზეც მოლაპარაკებთ ახლა და როცა სანამ რას გალაპარაკეთ სანამ რაღაცა თურამე სალაპარაკო აქვს სოზარსუბას დათო უსუფაშვილზე თქვა საემეთერში რა სანამ სოზარსუბას თურამე დათო უსუფაშვილზე სათქმელია კაემეთერში თქვას ალიანს თუ კონდა ურთიერთობები და ის ურთიერთობები იყოს სწორი და ის რაც მაშინ იყოს სწორი რომ ურთიერთობები არის დასალაგებელი ის არ შეიძლება დღეს იყოს შეძლო ვინ გეუბნება რომ ურთიერთობა არ არის დასალაგებელი დღეს ვამბობ რომ არ არის ურთიერთობების ნება სხვა მოლოდინების არსებობდა არ ვამბობ რომ ურთიერთობები დასალაგებელი არსებობდა ახლა და ნუ განსხვავებას ვერ ხედავ ძალიან სერიოზულად ურთიერთობების დალაგებასა და რევოლუციის გაკეთებაზე იმის იმედი რომ ვიღაცა ლეგიტიმაცია არჩევნებში მხარდაჭერაზე ესეც იგივე აა ვერ ხედავ განსხვავებას არჩევნებში მხარდაჭერაზე მოლოდინიც იგივეა და ხა არ არის საჭირო ყველაფრის გაშიფრა, როცა რაღაცები გვიდგას ზურგს უკან, არ უნდა ვთქვა ზედმეტი. სოზარ, არც თქვენ პირადად არ ძალიან სოზარ, რა ზურგს უკან იდგა და ზურგს წინ იდგა და პირს უკან და პირს უკან. ვიცი. თქვი რა. თუ კაცი ხარ, თქვი აი აქა რა. არ ვიტყვი ხლა ამ ყოველ. არ იტყვი, იმიტომ არაფერი არ იყო. იყო მოდი დაფინანსებაზე, მე დავადო. დაფინანსებაზე იყო. რა დაფინანსებაზე? ალიანსზე. რაძი რა ყოფილი ხარ შენ? რაძი რა შენ გადაგაგარდია რომ ესე არ გიყვი. აი ეს კადრული ძალა. რა არის? არ არის. სოზარ, არ არის. არ არის, ყველაფერი წაგეშა ლათო, ძმა, შენ ზუსინდისში. აუ რევოლუციის ლეგიტიმაციას თქვენ სად აპირებთ საერთაშორისო ასპარეზზე? როდესაც შეერთებული შტატები და ევროკავშირი და ევროპა და დემოკრატიული სამყარო, იმიტომ რომ ავტორიტარი სააკაშვილის ხარვეზებზე თვალებს ხუჭავდა, ესენი არიან თურმე პრობლემის სათავე და იმათ უნდა ვებრძოლოთ ასევე და ვაპროტესტოთ, ვინ გინდათ რომ გიღიაროთ ეს რევოლუცია? ძალიან ლოგიკური ამბავია. რჩება ერთადერთი ძალა, ვისაც ამ კონკრეტულ ვინ არის ეს რუსეთი, რომელსაც შეუძლია ასეთი რევოლუციის ლეგიტიმაცია და აღიარება. იმიტომ რომ ძალა, რომელიც მოდის და ამბობს, რომ ამ ჩემი ქვეყნის პრობლემებში თავარი დამნაშავე არის ის, რომელსაც რომელიქანაც ეს ნიაღვარი მოედინება და წალეკა ქართული საზოგადოება, გასაგებია რას ამბობთ. ამბობთ თქვით, ამიტომ თქვით ჩვენი პარტიიდან თქვენს რატომზე იყო შეფასება. ძალიან კარგია, რომ ბოლო-ბოლო თქვით ეს ამბავი. კი ბატონო, ეს არის თქვენი გეზი, ეს არის თქვენი კურსი. გასაგებია ამბავია. ქართული ხალხიც გაიგებს ამას, მეც გავიგებ და სხვაც გაიგებს. მე შეგახსენებთ, რომ პოლიტიკური ბლოკი ალიანსი საქართველოსათვის აერთიანებდა 4 პოლიტიკურ სუბიექტს: ჩვენი საქართველოს თავისუფალი დემოკრატები, ახალი მემარჯვენეები, რესპუბლიკური პარტია და საქართველოს გზა, რომელთა ლიდერებმა ირაკლი ალასანიამ, დავით გამყრელიძემ, დავით უსუფაშვილმა და სალომე ზურაბიშვილმა თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ პოლიტიკური ბლოკის დაშლის შესახებ გააკეთეს განცხადებები.